Mas ადამიანების ნაწილი ჰომოფობად მოიხსენიეს. Მასთან მუდმივად ისმის კითხვები რუსეთთან დაკავშირებით. დიდი ხნის განმავლობაში პოლიტიკაში მოსვლას კატეგორიულად გამორიცხავდა. ახლა გადაწყვიტა, რომ ერთობა რაობა იმედის სახელით პოლიტიკაში მოვიდეს. ლევან ვასაძე უპასუხებს ჩვენს შეკითხვებს. ეს არის თუნ რეალისტური. Realistul, eronul, tradiționalistul, conservatorul, mozdraoba, nașcoșetul, sinalul. COVID-19 a acarașii, Gairos, proiectul parglătit, batin și medicul stați bufii în coveba. Logul unde ceata de turistul sezonii este rom COVID-19 a stagangașul argahtes. Cada se mis meore națiunși, muus, bine, hatună zahașul, stivaneci haizes, zviat hipian, stiesbaneci, stebiți, hagamos craze, pavisul falsipțeși. Ertoba raoba imedis damphuznebeli Levan Vasadze gaxsis chven gvemandel ethers sagamshvidobisa baton Levan madlobas gixtit gaatsemashi monatsileobisis baton Levan vinaidan aqrashi imqopebit madlobso damtapes vinaidan aqrashi imqopebit minda aqridan davitsqo saubari ras ukavshirdeba tkveni aqrashi chamogzaneba chven vagzelebt vakho daapirebis sameb regionebshi ჩვენს შეხვედრებს ეს აზი მუდმივი ნაწილი არის ჩვენი ცხოვრებისა და გავაგრძელეთ იქიდან სადაც დავამთავრეთ. მოგესალმებით დავიწყოთ მესტეიდან, ზუგდიდის, ენაკი, ოზურგეთი და დღეს დახვალ გვაქვს შეხვედრები გურიაში და ნაწილობრივ აჭარაში, ბათუმს ამჯერზე ვერ მოასწრებთ, იმიტომ რომ ცალკე მომზადება ჭირდება. დიახ, თუმცა ხობულეთში გვექნება შეხვედრა და საერთოდ მე ვცდილობ, რომ ჩვენი სამუშაო გრაფიკი ისე გავანაწილო, რომ კვირაში ორი დღე მაინც ვიმოგზაუროთ რეგიონებში. დიახ, ზოგჯერ სამი დღე ჭირდება ამაზე და დაანცენი ვიყოთ თბილისში, ასე რომ დაძაბული სამუშაო გრაფიკი გვაქვს და ამის ორგანული ნაწილია. ბატონო, ეს აქ რამდენიმე დღის წინ, თქვენ როდესაც იყავით რეაქციაში, მაშინ თქვით, რომ ჯერჯერობით არ იყო გადაწყვეტილი მიიღებით თუ არა ადგილობრივ არჩევნებში მონაწილეობას. უფრო თქვით, რომ საპარლამენტო არჩევნებისკენ ჰქონდათ გეზი, ხომ არ ჩამოყალიბდით რას იზამ ადგილობრივ არჩევნებისთვის? ხო, ამ კითხვას ცდილად გვისვავენ. ვახო, მძელობა გრძელდება, აწონ დაწონვა პლუსების და მინუსების და ჩვენ არასდროს არ დაგვიმალოს, რომ ჩვენთვის უმთავრესი საბოლოო მიზანი არის საპარლამენტო არჩევნებში გამარჯვება და ამისათვის სამზადისი არის ჩვენი უმთავრესი ამოცანა და ყველაფერი მას ექვემდებარება. მზაობა, რესურსები, კოორდინაცია, ასე შემდეგ. ჩვენთვის არ არის მას პირველადი ამოცანა, რომელიღაც საკრებულოში დაჯდომა და იქ ას ბოდიში და ხელფასის დათევა ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის ქვეყანაში არსებული უმძიმესი ვითარების გარდატეხვა და სიტუაციის გამოსწორება. აქედან გამომდინარე, ჯერ ეს გადაწყვეტილება საბოლოოდ მიღებული არ არის, თუ ჩვენ მას მივიღებთ, ანუ გადაწყვეტილება მივიღებთ თუ არა მონაწილეობას ადგილობრივ არჩევნებში, ამას აჯერებს დავაცხადებ. ბატონ ლევან, და ძალიან დიდ მნიშვნელობას ანიჭებენ ხომ ამ არჩევნებს? ეს არ არის მარტო ადგილობრივი არჩევნები, თუ ქართული ოცნება 53% ვერ დააგროვებს, მომავალ წელს უნდა დაიდისოს საპარლამენტო არჩევნები. რას აძლევს თქვა ქვეყანას იმ შემთხვევაში, თუ დაინიშნება ვადამდელი არჩევნები? უფრო თქვენ მომხრე ხართ ვადამდელი არჩევნების თუ მოწინააღმდეგე? მომხრე ვარ, რა თქმა უნდა. ვახო, და ძალიან კარგი კითხვა არის თქვენას დასვით. უპირველეს ყოვლისა, მე დღემდე ვერ გავურკვევლობ რა არის ეს მისტიკური ციფრი 53%. საიდან გაჩნდა, რა მათემატიკური ლოგიკა აქვს მას, რის შედეგია ის? ანუ იყო ეს თქვა ქართული ოცნების სუვერენული გადაწყვეტილება, თუ იყო ეს თავმოხვეული რაღაც გადაწყვეტილება შარლ მიშელის ჯგუფის მხრიდან? დაიდო ეს როგორც შედეგი პროცენტ ვაჭრობისა 58%-დან და ჩამოვიდა 53-მდე, თუ როგორ მივიღეთ, ხო? საზოგადოება ჩემი აზრით აქვს სრული უფლება გამჭვირვალედ იცოდეს პასუხი ამ კითხვაზე და
angit vadă pasuhi gerat aris. Ra, ra, aris te sormul de stan procenti, romel demografiul, sociologiul, politicul, da, matematicul, logica și evais. Tunța, tu angit vadă rom, mocle tu pasuhi. Mai sau sta hat mohre, vor adam de lisa parlamentul arceunevista, mize de amnistie va fo aris, virgul rexist rom, isarceune virgul rexist, chatar de șașta, stemul romaze. Deci, ce am avut discuții, ce am avut discuții, politicul cifri, nu vor da asta smohta, ca mesuar Miharia, ce am avut prognoze, da, magram, spati, iar om, mislim, chatar, da, famul semul obași, mult semul obași, rodestat, cartul osneba, sau da, mislim, da, am pus în nevele, da, patroni, vizina, imam nișuri, rog, sunt documente politicoși. Da, acțiunea de chatare de moment, și mesla verga de Franz Braus, Romanul cu ei, ce-o dar, ce-au uitat la politică, din Salem Sudi, tu asta e iho, magram asta, tu ești, musa hleobam, nagda tare, ce-o da, rom, iscați, vis gamoc, ești în ihma sa zvedim. Poate să zic, dacă o bati de paro, vin sa am zade, dar imi spui, rom, asta s-a pire, dar am nimic listin. Ubizina Ivanisilu, răspunde că acum mă osnebam, Tavidan unda, Danti, Ciosti, Tavidan legitimul roba, Gajaros, Esti, Tavidan validul roba, da, răspunde unda, Hola de Cargi, platforma, nu știu, stare, și Gibe Arcevne, da, nu, sta parlamentul Arcevne. Dacă ne gândim de ele, sta Marcelian Admimasnia, Tmai Misarom, Ausileblă, unda, da, inisno, sta parlamentul Arcevne. Imitom rom, este mulțumul lui Cartul Hal, Cartul Hal, ar, da Cartul Amur Cevel, sta na Martul Cartul. Sta Cartul Spada Mokala, ce znam uki, de la Misie Rune, bista de Sartul Mokala, este mulțumul lui Ara Urcevia, Mana Evcia, Gamanga Aga, ta Axila Mirala, este Garkoil mulțumul lui Bașin, da, mere izda, energie, poare, lobicina și. Este Arari Samaklian, amitom, este unde Tauidan, Gada Mulțumdes, da, da, e 20% din omul ăsta, da, în sahură, cu ala politicul în motan. Asta e nu le când cuit rom, politica și imitom ce a etro bolo, etili, cotveti, etoli, este biserici documente. Tunsa, de aho. Mana de stiho, sa ca tu loși, zalian, bevri criticului situația. Rato manam de ar șemocădit politica și tu dați este idiva o chimis, tota, el este acolo gamosului, o rusaveli gamzis de patiuli, nicut ne bis mi ucredat cu la proteste, da, Gavrilovi și amoslas. Ce a condat Baton Levan, mașin proteste, ia maze. Mă mazi nu cui, dar în apio, da, oarco, se pasă de bani, veți. Agar mi le-am să fie, bis gamme, gamme, oreba. Im deputate, bis comandere, stromle, mața se dea o picere, bilați. Asta ne-a obligat adică ocupantii cornița în mormat genele, ceagines, sau arzăuși, ocupărăbul cornița, parlamentul stau jumarista. Tumța, este veric nevoda, ce am pus, asta e scoat, ucanastă ne lipsoveți, am gădat scoatele băste, cu el Adam este la stau și scoare biseului dinamica, asta ce am pus, torez, E grame, ce mi-a zis, e posa hanci fogada reale, bisnic de baba, domnule Zalian Gauda, cargat Dagegmil, politicul provocația, domnule Sitski de Gasar cu Evia, razele vii monotile ogden. Anul ga, Gandra Huit Muhdam, 600 mistrale și dașeba, rogur Avarda, este provocația, rogur Fiacles, polițiele, Stahalgaz de vii, Fiacles, poate, știți, că sunt mafii geam pe baba, da, poliția i s-a dat constituțiul Cestrix, amitom, are constituțiul gazetrierele bispuse de luba, a romulit mufa așcara de oda. A romulit mufa așcara de oda. A romulit mufa așcara de oda. A romulit mufa așcara
წინარიგებში ამ აჯანყების მომწოდებლებისა როყინებდნენ ადამიანები, ვინც იყვნენ ნაციონალური მოძრაობის პარტაქტივი. ამას რაიმე, ამაში რაიმე ინტრიგა და საიდუმლო თქვენთვის არსებობს. Da, დაზიანდნენ და დასავდნენ იქ ახალგაზრდები, ვინც გულწრფელად დარწმუნებული ყავარ იყვნენ აღფოთებულები გავრილოვის უმის სამართო სავარძელში უადგილო ადგილას დაზომით, ხო? Მაგრამ მოუწოდებდნენ, აგულიანებდნენ და აქეზებდნენ მათ სწორედ იმ სისხლიანი რეჟიმის წარმომადგენლები, რომლებმაც სისხლი ჩააქცეს საქართველო წინა რეჟიმის დროს. ამაზე მე მგონი ორი აზრი არ არსებობს. გასაგებია. ისევ მინდა მიუბრუნდე. ეს კადრები გვაქვს. უახლოეს წარსულს მინდა ისევ მიუბრუნდე. გახარიას გადადგომა და შემდეგ ისევ მისი პოლიტიკაში შემოსვლას. თქვენ როგორ აფასებთ და რამდენად გულახდილია თქვენთვის გახარია თავის განცხადებებში ახლა? Ისე რომ მე ყოველთვის ახლა ვერიდები რაღაც პირადო შეურაც ყოფებს და შეფასებებს და დაპირისპირებებს, ხია? როდესაც ჩვენს პირველ პრესკონფერენციაზე გიორგი ბატონიშვილის 6 მაისს მე შეკითხვა დამისვეს გიორგი გახარიას თაობაზე, მე გამოვთქვი ჩემი საფუძვლიანი ვარაუდი, რომელიც ეყრდნობოდა იმ ფაქტებს, რაც მე და მთელმა საქართველომ ჩვენ თვალით ნახეთ. მოდით კარგად გავიხსენოთ. გიორგი გახარია გადადგა ქვეყნის პირველი პირის თანამდებობიდან, იმიტომ რომ თქვა, მე მინდა მეტი კოჰაბიტაცია ნაცერთანო. მან თქვა, მე ასემილია მივიღო მონაწილეობა პოლარიზაციაში და ამიტომ მე უარს ვამბობ კანონის აღსრულებაზე. გადადგა და მერე მის ადგილზე მოსულმა ირაკლი ღარიბაშვილმა აღასრულა ეს კანონი ნიკანორ მელიას დაპატიმრების გზით. აქედან გამომდინარე, კაცი რომელიც წავიდა პირველი თანამდებობიდან იმ პრეტექსტით, ან იმ მოტივით, რომ კანონის აღსრულება მისი აზრით უბრალოდ დაბლა, ვიდრე ნაცერთან კოჰაბიტაცია, ხო, უკვე რაღაც ძალიან კაფე გზავნილი არის. ამავე დროს მე ვთქვი, და ეს იყო ჯერ კიდევ სანამ გახარიას პრეზენტაციას მოვისმენდი, და კიდევ ერთხელ აქ არავითარ პირად რაღაც ღია შუღსა და დაპირისპირებას არ აქვს ადგილი. მე ვთქვი, რომ იქიდან გამომდინარე, რომ ის იყო ბიზნეს გუნდის ინტეგრალური წევრი, არაერთი წელი ედგა მას გვერდში, ირგა წამყვან თანამდებობებზე. მე პირადად მეთქი, ახლა ამას ვერ დავამტკიცებ სასამართლოში, მაგრამ ძალიან ძნელად დამაჯერებს ვინმე, ძალიან ძნელად დავიჯერო, რომ ის არ არის ნაწილი ამ ბიზნეს გუნდისა. და მომდევნო მოვლენების განვითარებამ ჩემი ეს ვარაუდი მხოლოდ გაამყარა, იმიტომ რომ მიახსენებით ყურადღებას გუნდის წარდგომის წარდგენის შემდგომ პრესკონფერენციაზე, რამდენჯერაც ეცადნენ თქვა ოპოზიციური ჟურნალისტები მისთვის ბიზნეს გასცემო რაღაც კითხვების დასმას, ის ძალიან მოქნილად ისკლიტავდა ამ კითხვებს და ერთი აუგის იყო ვერ დაასწრებდა. თუმცა ბიზნა ივანისთვის განცხადება უნდა გაკეთებინა, რომელიც ემიჯნება გიორგი გახარიას. Ну, მე მიყვეს, მე მიწეს ახლა აქ რაღაც და მოყალატე ეს თვითონა სწორების და ხო, ეს რაღაც სწორების და ვარაუდების სფეროში გადავდივართ, რაც აღარ არის სერიოზული საუბარი, თუმცა თუ დავეთანხმებით იმას, რომ ეს არის თამაში და პოლიტიკაში ვახო მოგეხსენება თამაშების სამწუხაროდ ხშირია, ხო, მსგავსი განცხადებები არაფერს არ უნდა მისცემდეს ჩვენში. ჩვენ შეიძლება ესეც ამ თამაშის ნაწილი იყოს. მე რა ვიცი. ბატონ ლევან, შემდეგ უკვე კეთება სხვადასხვა სახის განცხადებები, რომ გახარია შესაძლებელია ფინანსება ყოფილი ხელისუფლების მხრიდან. შესაძლებელია რომ დაუშვათ ეს? ნაცრგულს, ხო? დიახ, როგორც აი, მიმიშნებით ყოველ შემთხვევაში კეთება, ხო, ქართული ოცხების თან დაახლოებული პირებისგან ეწოდ გამოთქვამე. დიახ. ვახო, მე არ მაქვს ეს ფაქტები, ეს კიცებულებები, მე ვცდილობ ძალზედ ფაქტოლოგიური ვიყო და პროფესიონალური ჩემს დეფასებებში ყოველთვის, მანამდე სანამ ამ საზოგადოებრივ ასპარეზზე გამოვიდოდი და ქვესები ეს სტილი შევინარჩუნო. მექნება რაღაც ფაქტები, მე უბრალოდ ვაკვირდები მიზეზსა და მეგობრივ კავშირებს და
სვამ ლოგიკურ შეკითხვას. აი თუ თქვენ მართლა გინდათ გაარკვიოთ გახარეას ვინ უჭერს ფას, ეს მომავალ წლებში და მომავალ წლებში გამოსდება მედია რესურსების საქციებიდან. Tu mas ehla sachvenedlas da toalis asakhovat ertior daartaven media resursebi magram sinamdvileshi sabolo jamshi sivtses gauxmian yes segiliad amat uin politikuri zalebis segiliad gaaketot sesamamisi dasna batonelevan tsets tikvot ro sitsets gauxmian yes დაკვლე, დაკვლე და და სწავკითხე. თუ კი მას ისეთს გაუხსნიან ან ისეთ დაბლოკვას, ახლა ბრაიან ბრაუნი რო იყო ჩამოსული, ყველა ტელევიზია იყო მოსული მარიოჩი და იმის გარდა, იმედის და მაესტროს გარდა მგონი და მაგრამ ახსნა არ გააშუქა ამ პრესკონფერენციის ჩატარების ფაქტი, სადაც ამ ძალიან გამოჩენილმა ამერიკელმა კონსერვატორმა ძალიან საგულისხმო განცხადებები გააკეთა მათ შორის ერის ჩვენი მოძრაობის შესახებ და თუ კი მას მეთქი გახარეას ისე დაარყავენ როგორც ჩვენ გვიწავენ და ისევე დააიგნორებენ როგორც ჩვენ გვაიგნორებენ ამა თუ იმ პოლიტიკური ძალის ხელქვეითი მედია საშუალებები მაშინ მაქიდან გამომდინარე ეს თუ არატარებს ეპიზოდურ ხასიათს და მთელი კამპანიის განმავლობაში გრძელდება აქედან გამომდინარე შეგვიძლია როგორც არტურ კონან დოილი იყო და დედუქციური მეთოდით გამოვიყვანოთ თქვა ვის ხელშია გახარეას ფარდაჭერა. ბატონ ლევან, აქ ხომ არ ფიქრობთ რომ გახარია იმიტომ არ უპირისპირდება ბიძინა ივანიშვილს რომ შექმნას ისეთი სიტუაცია რომ ის არის ბიძინა ივანიშვილის თქვა იგივე გუნდის წარმომადგენელი და ამიტომ არაკეთებს არ უპირისპირდება ივანიშვილს და დისკებს აიღებს გახარია როგორ ფიქრობთ თქვენ? ვაჰო, ეს რა საერთოდ ჩემთვის არის რა პერსონალური ვინვის სცენარი და ვინვის ატყუებს და ვინ რას თამაშობს ნაკლებად აქტუალურია, იმიტომ რომ მე ვუყურებ ქვეყანა გადაყვა უკვე ამ იწილობრივ ძილოს და ვინვიზე რა თქვა, ვინვის რაში უღალატა, ვინ რას რაში შეეკრა. ჩემთვის ბევრად უფრო მნიშვნელოვანი ვაჰო არის იდეოლოგიური პლატფორმა, რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ ხალხის კეთილდღეობა გაუმჯობესდეს და ჩვენ ძალიან კაფეო მიზნები დავისახეთ. ჩვენ თვით რომ ერთობა რაობა იმედი შეიქმნა ორი მიზნი: საქართველოს გამთლიანება და ქართველი ერის გამრავლება. ქართველებში ჩვენ არ გულისხმობთ მხოლოდ ეთნიკურ ქართველებს. რა თქმა უნდა, ყველა ჩვენ თანამოქალაქეს ვინ საქართველოში ცხოვრობს და აი ეს არის თქვა ჩვენი აისბერგის წვერვალი და მას ექვემდებარება ჩვენი პროგრამა, ჩვენი იდეოლოგია, ჩვენი სამოქმედო გეგმა და მე ეს უფრო მაინტერესებს ვიდრე თქვა არიან თუ არა არიან და ბიზინა შეკრულები ერთმანეთს, იმიტომ რომ არიან და ძალიან ცუდი არ არიან და ისინი თალკეულად ანუ ყურადღებით უსმენდი გახარეას იმას ფუნდის პრეზენტაციასაც და იმას ჟურნალისტურ პრესკონფერენციას და არაფერი ახალი არ გამიგია. ისევ აი ეს რაღაც აბსტრაქტული ფრაზები ნაცვლად ხალხისა და ქვეყნის ნამდვილ პრობლემებზე მიზანმიმართული სამოქმედო გეგმის და ალტერნატიული იდეოლოგიური და გეოპოლიტიკური კურსის ბატონება. რაღაც ის შემთხვევაში თუ თქვენ მიიღეთ ხალხის უნდობა და მოხდით პარლამენტში თქვენი გუნდი ვისთან არის თანამშრომლებს ლევან ლასაძე, მოდი ასე ვთქვათ, პარლამენტში და ხელისუფლებას ვისთან ერთად არ დააკავშირებს? Ну, ჩვენთვის საერთოდ პიროვნულს მეორადი მნიშვნელობა აქვს, როგორც უკვე ვთქვი, მთავარი, ხო, მთავარი არის იდეოლოგიური. ამჟამად ჩვენ უნდა დავაფიქსიროთ, რომ მთელი პოლიტიკური სპექტრი, რომელიც ერთმანეთს ეჯიბრება ანტიეროვნული, ანტიტრადიციული, ანტიკონსერვატიული დღის წესრიგის გატარებაში და ერთმანეთს ეჯიბრება გლობალის ლიბერალური დღის წესრიგის გატარებაში, გულისხმობ ანტიდისკრიმინაციული კანონის მიმღებ ქართულოცნებასაც და აი ამ LGBT დოკუმენტზე ხელის მომწერ 15-ე პარტიას, ხო? ესენი ავტომატურად თავიანთი მოქმედებებით თავს აყენებენ ჩვენი სამოქმედო არეალის მიღმა.
იმიტომ რომ ჩვენი განცხადებული იდეოლოგია არის კლასიკურად კონსერვატიული, ისეთივე როგორც ფიდესის თუ ვიქტორ ორბანის თავში, პოლონეთში, ტრამპის ამერიკაში, ბრექზიტის და ასე შემდეგ. რა ჩვენ ვართ ნაწილი იმ საერთაშორისო კონსერვატიული რენესანსის და აღმავლობისა, რომელიც მიმდინარეობს ახლა მთელს მსოფლიოში, ჩვენი, რა თქმა უნდა, ადგილობრივი ეროვნული სპეციფიკით. აქედან გამომდინარე, თუ რომელიმე პარტია ისვლის ზნეს და რატომღაც განუდგება, მე საკმაოდ რაღაც სასაცილო ტენდენციებს ვატოლფონ ხან მიშა სააკაშვილი გამოვა და იძახის, რომ მე მართლმადიდებელი კონსერვატორი ვარო და ხან რას არ გაიგებ კაცი ამ ქვეყანაში. მაგრამ თუ რომელიმე, ასე ვთქვათ, პარტია ცოტა ძნელი субстанция центрия. Ага, то небесмери политикоси ხელს აწერს იმ პრინციპებს, რომლებიცაც ჩვენ მოქმედებს, და რა თქმა უნდა, ახლა თუმას არ აქვს ხალხის წინაშე დანაშაული, თუ არა ის არ არის კრიმინალი, ის არ არის გარეჯის გამყიდველი, ის არ არის კრიმინალი, გარეჯის გამყიდველი და მოღალატე. ყველა ის ადამიანი, ვინც აშტუკრავდა იმ კარტოგრაფს იმ სტუდიაში, როგორც მინიმუმ როცა მან თქვა, რომ გარეჯი არ არის საქართველო და სუმპარომპეც დაშფანდურით, რომ მეგონი სხვადასხვა ინტერპრეტაცია მიეცა, მეგონი ამას ბატონო ლევანს. მაგრამ მითხარ სტორენდად. მე ზუსტად ახლა არ მახსოვს, მაგრამ ზუსტად ახლა ვერ გეტყვით როგორ თქვა, მაგრამ არის მოსაზრება, რომ მიეცა სხვადასხვა ინტერპრეტაცია და მას ასე არ უთქვამს. ყოველ შემთხვევაში იყო აი ამაზე საუბარი. მაშინ გამოვიდეს გამოვიდეს და მაბატია ჟარგონისთვის დაიხიოს ყველაფერი, რომ მასე არ მითხვამსო. ხო იცის, რომ ესეთი ინტერპრეტაცია მიეცა? რატო არ იძახის არა? ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ მათ გარეჯის გაყიდვაში მიუთვით მონაწილეობა ამ ადამიანებს? მე რაც ნახე იმ მასალებიდან, სატელევიზიო ფაქტოლოგიური ის ჩანაწერი კაბინეტში და ასე შემდეგ, ჩვენთვის ცხადია, რომ ეს ადამიანი როგორც მინიმუმ დამნაშავე არის საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის ძირეულ საკითხში და ყველა ის პოლიტიკოსი და ჟურნალისტი, ვინც მას გმირად რაცხავს რაღაც ლამის ეროვნული გმირის რანგში როყავთ აყვანელი, ხო? ნუ ეს არის თანამონაწილე და თანაშემქმნელი აი ამ გამრუდებული სარკეების ქვეყნისა, რომელსაც ჩვენ ცხოვრობთ. როგორ შეიძლება ჩვენს თვალწინ დღისით მზისით საქართველომ დაკარგოს 3000 ჰექტარი ტერიტორიების და მონასტრის ნაწილები, რომლებშიც ჩვენ დავდიოდით წლების მანძილზე, მიუხედავად იმისა, რომ ისინი სასაზღვრო ზონაში იყო, მე პირადად დავდიოდი მოსალოცად და ეხლა იქ ვეღარ მივდივართ, ეს ფაქტი წინ გვედოს და თავს მივიბრმავებდეთ, რომ არაფერი არ მოხდა, ხო? ანუ ეს ორი ადამიანი ხარია ხვები, ხო? მაშინ თუ არ თუ მაგა ასე გაიყიდა გარეგი, რატომ არ ჩანს? რა თქმა უნდა, მაშინ რა თქმა უნდა გამოძიებ, რა თქმა უნდა საქმეც მაგასია, რომ მაგითო გადაეფარა და გადაეფო ფინამ კერდის მთელი ნაფს პარტაქტივი და მთელი ლიბერალური ჟურნალისტიკა ამ ორ ადამიანს, იმიტომ რომ ისინი ავტონომიურები თავიანთ გადაწყვეტილებაში ვერ იქნებოდნენ და ძაფები და კვალი, რა თქმა უნდა, მათი ქმედებების და უნდა მიდიოდეს და მიდის დარწმუნებული ვარ იმ დროინდელი ხელისუფლების სათავეებთან. კადრები გვაქვს ბოლო მიშა სააკაშვილის, რომელიც საუბრობს ზუსტად ამ თემაზე და ამბობს, რომ ალიევს ხეთქვა და დაუთმო მას ეს სიმაღლეები, იმიტომ რომ ეს ალიევისთვის სტრატეგიულად მნიშვნელოვანი იყო. ჩვენთვის თურმე არ იყო ეს სტრატეგიულად მნიშვნელოვანი და ხო არ ბნელა მართლა რა? და მე ნაცების ჟურნალისტები და პოლიტიკოსები გამოდიან და ამავე კარტოგრაფს გმირად გვირაცხავენ და ახლა ჩვენ შეგვიძლია გამოვიბა მაპატიეთ, გამოვიდებილოთ როგორც ერმა საბოლოო თავი, ხო? და თეთრზე შავი თქვა და შავზე თეთრი და თქვა. აბა სად არის მტკიცებულებები და მეტი რა გამტკიცებულებები გინდა და ამაზე 1000-ჯერ ნაკლებ მტკიცებულებებზე დემოკრატიულ განვითარებულ ქვეყნებში ხალხი ციხეში მიდის, დაცვა. და ეს კაცი გარეთ წერნობს და უკან დაყვება შლეიფი ტაშის დამკრელი პოლიტიკოსების და ჟურნალისტების, რომლებიც ამბობენ, რომ
Araperi ar da ușa lui Bio. Zusta de masă, ce am ce nu ale gol. N-am afan hesis. Un zime, sau se că le vaze, Gheorghe Gafare este, n-a fel la turna, o să-l motoare vida. Este aracuia. Ai randem germe mă uit mine, e să adică este alt, este stilos, gastă, spasuhi, am tekit postra. Nu vreau să-l vergau. Oare era limită, vei cartului gramatic, este tot niște. Asta nu le vad. Ustau, înghit postra. Tbilisi Prahistan დაკავშირებით მინდა დაგიცვათ შემდეგი შეკითხვა. Თქვენ ხელისუფლებას 25 რიცხვამდე მიეცით ვადა, რომ არ ჩატარდეს Tbilisi Pride. Რომ გააუქმოს ფელი. Ეს მარცხელი პარტიის თავმჯდომარის ირაკლი ყობახიძის განცხადება იყო და თქვა, რომ არ უნდა ჩატარდეს, მისი მოსაზრებაც არის ასეთი. Ეს საკმარისია ხო თქვენთვის ირაკლი ყობახიძის განცხადება? De asta mă uit mine, martorul partei, cam zumar, zgan scadeva, rom, egrețodul lui Pride, arunca ceata. Ahuicui, ies, piruel, cel puțin gata cu magram, pozitiv signalat, s-a pasul cu ceani motholnista, ahlau eludevi, ucue, ce stava mi zgan scadeva, ucue, ahma strulebeli, ale unor. Ai fi ceva tot nelegal? Acum ai romlicați câteva mesmode, este aici. Imediat, da, un casu de bătăni, site roci gupi, baton Levantan, radeni mei, am și aguat gen, pirdapir, au și, rogos la biliaman, heli suplebat, mista, vada, ostahut, izvistanderom, istinind gamovit denda, unde fan uarit, filisi, Pride-ის ჩატარებასთან დაკავშირებით და სწორედ აი ამ თემაზე ვესაუბრებოდი თახლა ლევან ბატონლევას. ბატონ ლევან, თუ გესმით ჩვენი ხმა, აღდგათ რამდენიმე გასწორებები კაში. დიახ ბატონ ლევან. ხო, ხო და მე არის რა მომენტი გაიწესე ჩემი ხმა, მაგრამ კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ მე ირაკლი კობახიძის განცხადება აღვიქე როგორც პირველი ჩემთვის გასაკვირი, მაგრამ მაინც პოზიტიური სიგნალი. Ახლა ველოდების შესაბამის სიგნალს უკვე აღმასრულებელი ხელისუფლების ხელმძღვანელისაგან, ირაკლი ღარიბაშვილისაგან, რომელსაც მე ვიცნობ როგორც ოთხი შვილის მამას, მეოჯახე კაცს, ტრადიციულ ქართველ ადამიანს და უცნაური პარადოქსი იქნება, თუ ის პოლიტიკური მოღვაწე, რომელიც ჩემს სუბიექტურ წარმოსახვაში ირაკლი კობახიძეს გულისხმობს, ბევრად უფრო ლიბერალური ყაიდის პოლიტიკოსია, ამგვარ განცხადებას გააკეთებს და ვთქვათ, ირაკლი ღარიბაშვილი, როგორც ქვეყნის პრემიერ-მინისტრი და ქვეყნის მთავარი პირი აღმასრულებელი ხელისუფლების თვალსაზრისით, მსგავს გადაწყვეტილებას არ მიიღებს. ამიტომ მე დიდი იმედი მაქვს, რომ 25 ივნისამდე ეს განცხადება გაკეთდება და პრაიდი აუცილებლად უნდა გააუქმდეს, ეგრეთ წოდებული. ბატონელა, თუ არ გაუქმდა, როგორი იქნება თქვენი ერთი მოქალაქის რეაქცია? Gepasu, gepasu. Mă, tu gafta, tu prins conferenția de romele, ce au atare. Mă, de ce ma colegă, ma s-o știu mandeau de gen, așa ta glob de gen. Haz gafta, tu ești rom. Mă uipa ne cita tebi, Europis, Adamian pe uflebe, convenții, sori muhlidan, romosti, ce au uit, ce au uit, ce au uit, ეგრეთ წოდებული თვით გამოხატვის თავისუფლება და ეგრეთ წოდებული შეკრების თავისუფლება საფრთხეს უქმნის საზოგადოებრივ სტაბილურობას და ეწინააღმდეგება საზოგადოებრივ მორალსა და ნორმებს უნდა იზღუდებოდეს. პირდაპირ ციტატებად წავიკითხე ეს მუხლების სახით და ამრიგად ყველანაირი ლეგიტიმური და ცივილური, ცივილიზებული არგუმენტები მივეცი ჩვენ ხელისუფლებას, რატო უნდა გაუქმდეს ის წელსაც, როგორც ეს მოხდა ორი წლის წინ. Და საერთოდ თუ არ გვინდა, რომ ყოველ წელს ამ ჩვენისთვის გაწვალებულ ქვეყანაში ყირაობა იყოს და ნერვიულობა იყოს აი ამ საკითხზე, რომელზეც საერთოდ არ უნდა ნერვიულობდეთ, ჩვენ უნდა მივიღოთ კანონი, როგორიც მიიღო ეხლა უნგრეთმა, ეხლა პოლონეთი ავპირებს მაგისტანა კანონის მიღებას, რომლის მიხედვითაც აიგრძალება გარყმელების საჯარო პროპაგანდა. მაგრამ თქვენ კითხვას რომ უპასუხოთ, თუ ღმერთმან უქნას და აღმასრულებელ ხელისუფლებას არ ეყოფა კეთილგონიერება, რათა გადადგას ის აუცილებელი ნაბიჯები, რომლებიც საჭიროა, რათა ჩვენ თავიდან ავირიდოთ ეს სოციალური დაძაბულობა და ესე იგი მაინც ეცდება
ჩაატარებინოს აი ამ რადიკალებს ეს ყოველმიუღებელი ღონისძიებების სერია, მაშინ ჩვენ ამას არავითარ შემთხვევაში არ დაუშვებთ. Nebismeia sunt coaje, aravita regreso de bulli praevi, sacardologi, arciatar de ba, sau zahutis mere, ce engava, ca se ce sa va mis. Pavela, zahutis mere, sau asta e principul, quentuis, sau gamovit, ne da, da, mi-a nebida, i se ceata, nu, unii zeba, robot, mastur, ce hom, cana scorobi, va, tam cu cana și cuela, visa trebuie unda, poi se unda i scoro, sai, cu era to, udgen, tam a dat mi-a nebida. Zgase, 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 arafere. Zgâlți arăpăriți cu întu amas, gulpelat mecit trebuie. Talian sânsu caroa, lăcut cu întuis. Îmi tot nu margesnit. Zire uligan spăveva. Adamianis uplebetsa. Da. Adamianis sazgadobăși mirabuli moralista. Norme bis. Celseu cablu bis taubaze. Triada. Antidemografi. Antidemografiuli triada. Narcotice bi. Azarcul tamase bi. Da. Sestecualuri garpnileba. Are ის იარაღები, რომლითაც ნადგურდება ჩვენი მოსახლეობა. Ეს არის მიზან მიმართული კამპანიის ნაწილი და თავის გადებილება. Მაპატიეთ ამ სიტყვის რა მოხდა იარონ, არის ყოველად დაუშვებელი. Ასედან გამომდინარე, გიდასტურებთ ახლა ამას, აი აქ, რომ არც ერთი სახის ცოდვის აღლუმი არ არის დასაშვები. Ყველა ადამიანი თავის ცოდვასთან არის ერთ-ერთზე. Მოწოდებულია რომ ებრძოლოს ამ ცოდვას, მოწოდებულია რომ დაირწმუნოს ის, მოწოდებულია რომ არ ჩაიხჯოს ამ ცოდვაში და მაგრამ ნებისმიერ ერთი ცოდვის საზეიმო სააღლუმე იმას ნორმად გამოცხადება არის დამღუპველი საზოგადოებისთვის, რასაც ჩვენი რა ხედავთ იქიდან გამომდინარე, რაც ხდება დასავლეთ ევროპაში და ამერიკის შეერთებულ შტატებში. Ის ნეგატიური პროცესები, სოციალური არასტაბილურობისა, სრული ქაოსისა, მზარდი დაპირისპირებისა ამერიკისა და დასავლეთ ევროპის შიგნით, გაუთავლებელი ძალადობისა არის ამერიკის შედეგი. მაგან კი არა აშენა ევროპული ჯანგრებს ბოლო 30-40 წლის განმავლობაში. აი ეს თქვენი განცხადებები. Cum ar ახალისებ იმ ადამიანებს, ვინც ხედავთ ყოველდღიურად, რომ განსხვავებული ორიენტაციის ადამიანებზე ხდება თავდასხმები მუდმივად და აი ასეთი განცხადებებით ხო არ ხდება აი ამ ახალისება, როდესაც თქვენ ემიჯნებით იგივე არავინ მაგას არ ხვია, ზერდი მაგას არ ხვია ორიენტაცია სექსუალური, მაგას ხვია სექსუალური დიზორიენტაცია და ნუაგვერევა ეს ტერმინები ერთმანეთში. Არავინ არ ერჩის ადამიანს მისი ცოდვისთვის, თუ იგი მას მალავს და ირწმენს. Თუ იგი ამ ცოდვას გამოათრევს ქუჩაში, ამისი ტრაბახობს და ამ ცოდვის დროში ჩაპირებს ამის პროპაგანდას, ამ სამეთავისი ცოდვილის აქციელისა, მაშინ საზოგადოება დგება არჩევანის წინაშე. ვიყოთ ჩვენ საზოგადოება, რომელსაც თვითონ ცნება ცოდვისა და სათნოებისა შენარჩუნებულია, თუ ვიყოთ ჩვენ საზოგადოება, რომელსაც თვითონ ცოდვის ცნება აღარ არსებობს. აი საზოგადოებები, რომლებსაც თვითონ ცოდვის ცნება აღარ არსებობს და გადაყვანილია მხოლოდ იმაზე, რა არის ლეგალური და რა არ არის ლეგალური, გამომდინარე იქიდან, რა კანონი მიიღეს 4 წლით პარლამენტში შეკრებილმა წყლისტოპებით მოწუწავე იდიოტებმა, ხო? აი ეგეთი საზოგადოება იღუპება. Და მათ საზოგადოების დაღუპვის მაგალითად ხედავს ჩვენ დასავლეთში. Კიდევ ერთხელ მინდა გაუსვა ხაზი. დასავლეთი არ აუშენებია მამათმავლობას. დასავლეთს ანგრევს მამათმავლობა. დასავლეთი ააშენა ქრისტიანი ხალხის დაუღალავმა შრომამ, სწორედ იმ თავისუფლებამ, რომელსაც ახლა აღწევს ლიბერალიზმი. ბატონო ლევან, ლიბერალიზმი არ არის თავისუფლება, ეროვნულობა და კონსერვატიზმი არის. მე ვფიქრობ, არ არის მაინდამაინც რაღაცა ძალადობრივი განცხადებები საჭირო არავის მხრიდან და რაღაცნაირად ყველამ ერთად უნდა მოვაქეთოთ ამ ქვეყანაში ნორმალურად ცხოვრება. ბატონო ლევან, ძალადობა არის, როდესაც სოროსის მიერ დაფინანსებული 100 მილიონ დოლარად 1%-ზე ნაკლები მოსახლეობისა, რომელსაც ჩვენ ჭინკებს ვეძახით, გვაძალებს და აძალებს ჩვენს სახელმწიფოს
ჩავატაროთ ის, რაც არის ჩვენთვის ყოლა მიღებელი. ძალადობა არის იერი. ბატონო, რა არის ჩვენ ჩვენი მამაბაბების ტრადიციებს ვიცავთ. გასაგებია, ბატონო, ძალიან მადლობელი ვიქნები სხვა თემაზე რომ გისწრებთ. გასაგებია, ბატონო, ლევან, თქვენ თქვით რომ აპირებდით რუსეთში ბიზნესის გასხვისებას. თქვენ როგორც ცნობილია, იყავით რუსეთში. ხომ არ გაასხვისებ ბიზნესი და ხომ არ Ek procesi midis, me tvesi ertel, tvesi ur tvesi ertel davdivar Rusetsi Alemarto Amistis, direktorsa sarchovebit ardeba on chveni kompaniis tamara, plus imistis to gavagdelo kontaktebi rus moazrovnebtan, politologebtan, politikosebtan, biznesmenebtan. Imitor ro es kavshirebi autsilvelot mimasne im sakmeshi romelits chven აუცილებლად უნდა გავაკეთოთ და არ ვაპირებ ამის შეწყვეტას. ანუ რუსეთთან გაბუტული შარვალჩახელი გადაკუზული დგომა მიმასწია საქართველოს დაღუპვას. მე მილაპარაკია იმ ხალხთან, ვისაც ჩვენთვის ყია უსროლია. იმიტომ რომ მიმასწია რომ ეს არის აუცილებელი ფორმა შემდეგი ყიის როლის პრევენციისა და რაცთავარი აფხაზეთის და ცხინვალის დაბრუნების და ერთადერთი სწორი გზა არის ეს მიმართულება. რუსეთის მოქალაქეობას რაც შეეხება, მე ის მივიღე მას შემდეგ, რაც იმდროინდელმა საქართველოს პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმა თქვა, რომ დასაშვებიო ქართველებისთვის ორმაგი მოქალაქეობაო. მე არასდროს არაფერი არალეგალური არ გამიკეთებია. მე მაქვს ეს ორი ორმაგი მოქალაქეობა ისევე როგორც ასობით ათასი. მორალურად არ არის საერთოდ. მე მაქნია. მორალურად აღძობ თავის კონტექსტ. ლეგალურად მორალურად პერიქით. მე მიმაჩნია რომ როდესაც რუსები ურიგებდნენ რუსულ პასპორტებს ჩვენ სეპარატისტებს ცხინვალში და აფხაზეთში, ჩვენ გარედან შემოუარეთ მათ და იმ უამრავმა ქართველმა, ვინც აიღო რუსული პასპორტები. მე მიმაჩნია ძალიან ძლავ ინსტრუმენტად იმისთვის, რომ ჩვენ აფხაზეთში და ცხინვალში დაუბრუნდეთ თუ სწორ პოლიტიკას ვატარმოებთ, იმიტომ რომ მე ვბრუნდები აფხაზეთში და ცხინვალში და გეუბნები შენ, რომ შენი მოქალაქეც ვარ და რას იძახო მე სწორი, იმიტომ რომ ისა რუსულ პასპორტში ჩემი გვარი არასწორ დაბლობებაზე მთავრდება. ამიტომ მე პირადად ეს მიმაჩნია ქართული ხალხის ხელში ერთ-ერთ უმძლავრეს ბერკეტად დიალოგის და ჭკვიანური პოლიტიკის გარდა, რათა ჩვენი შევიდეთ. იმიტომ რომ ეს არის, ასე ვთქვათ, პარზე მყარი არგუმენტი. ბატონო, ჩვენ პირად უარეს თმასაც, ჩვენ პირად უარეს თმასაც შეეხება. და ჩვენ პირად უარეს თმასაც შეეხება რუსეთის მოქალაქეობაზე, მე ამას რა თქმა უნდა გავაკეთებ იმ მომენტში და იმის გამო, თუ კი ეს შევა რაიმე წინააღმდეგობაში კანონმდებლობასთან, იმასთან, რასაც მე ვაკეთებ. ეს არის რასაც მე ვაკეთებ. საზოგადოებრივი მოძრაობის ორგანიზებაში მე ეს ხელს არ აღგებია. არ ფიქრობ რომ ის პარტიები, რომლებიც აი დაახლოებით აი ასეთი შინაარსის განცხადებებს აკეთებდნენ, ძალიან დაუვარდათ რეიტინგი, იგივე ნინო ბურჯანაძის პარტიას, იგივე პატრიოტთა ალიანს. საქართველოში ხომ არ გონიათ რომ აი ასეთი მიდგომა და ასეთი განცხადება მაინდამაინც არ მოწონს ჩვენს მოქალაქეებს? როგორი მიდგომა? აი მაგალითად რომ რუსეთთან უნდა ჩავიდეთ, დიალოგი უნდა ქონდეს, ასეთი რუსეთს უნდა ველაპარაკოთ, თუ გვინდა რომ რუსეთს უნდა დიალოგი გაუმართოთ, უკომპრომისო, თუ გვინდა რომ აფხაზეთი და ცხინვალი დავიბრუნოთ. დაუღუპულოთ მასში. შეუგნებინებია აი ამ დაპირამდებ იყოს რუსეთთან, აი ასეთი მიდგომა აქვს, ხო? საერთაშორისო პარტნიორების ჩარევით. მე არა ვარ მოწინააღმდეგე რომ ჩვენი დასავლელი პარტნიორები ამაში მონაწილეობდნენ, მაგრამ მე ვარ მოწინააღმდეგე ვიდგე შარვალჩახუთელი მართულ ხლართებთან და გადაკუზული. რამეს ვამეტე, არ გააკეთა ეგ იმ ადამიანების კრებულმა, რომელიც ახლა წყლის პისტოლეტებით დარბის იმასში, რა ქვია, ჩვენს პარლამენტში. ეს არ არის რეალობა, სიურეალისტური, რომელსაც ჩვენ ცხოვრობთ. ერთი მილიმეტრით მიგვახლოა მაგან ჩვენ ტერიტორიების დაბრუნებაზე, თუ იმ რუსეთის პრეზიდენტის პირდაპირ ეთერში დედის გინებით დავიბრუნებს ჩვენ აფხაზეთს და ცხინვალს, თუ ფეკალიების ძახილით და ჩვენი გლეხების და ჩვენი ფერმერების იმის დოლარის ჩაჩახვით და ჩაკეტვით. ეს ყველაფერი ხო გამოვიარეთ ჩვენ? და თუ თქვენ მეუბნებით რომ მე
Ისა რა ქვია, რეიტინგს უნდა უდიო და ვიზახო მარტო ის, რასაც ლიბერალური ტელევიზიები გვეუბნებიან, მისაღებიაო, დაუღუპულოთ მაშინ, გამოუშტერებიათ ჩვენი ხალხი. Და მე ამჯერა მაგისტი, მე მძევრო ქართული ხალხი, ცოტს და შავს აშხავს და რამდენსა უნდა მეძახო მე რომ რუსეთის აგენტი ვარ, ხალხი ხედავს რომ მე საქართველოს აგენტი ვარ, ჩვენ სოფლიოში და ვცდილობ საქართველოს საქმე გავაკეთო. Ძალიან დიდი მადლობა ბატონო ლევან რომ მიიღეთ გარაცემაში მონაწილეობა შეკითხეთ. Levanov va face pasul copil, dar nu am avut slot. Studia și gairos, basta pondis, acele jandaci stau ministros, egidit regiun și ceam sunt lebiarian, jandaci stau ministros, tamu madgen lebim, este din situația asta, am denat stabilia, argil de stalobem, ravitareba regiun și da, am denat aris, epit, apet, chebis, riscuri, aia am მინდა დღეს ჩვენი გადაცემის სტუმრებთან ვისაუბროთ ქართულა ზაფასული დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის წარმომადგენელი ასევე ივანე ჩხაიძე იმუნიზაციის მრჩეველთა ეროვნული ტექტიკური ჯგუფის ხელმძღვანელი და ასევე ზვიად ყიფიანი კარდიოლოგი საღამოშიდობის და ძალიან დიდი მადლობა რომ მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობას ქალბატონო ქართულა ვიდრე იმაზე ვისაუბროთ დღეს თქვენ შეხვდით სხვადასხვა პროფესიის ადამიანებს და მოუწოდებით რომ რა მნიშვნელობა აქვს აცხადის ჩატარებას მინდა კითხოთ, როდესაც აი მოძრაობთ აჭარაში, რა მდგომარეობა გვაქვს დღეს ქალაქში და რამდენად არის უსაფრთხოების წესები მიღებული? დიდი მადლობა ბატონო, ხო, მოწვევისთვის. აჭარა ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი რეგიონი საქართველოსი, რომელიც მათ უნდა უზრუნველყოს ასე ვთქვათ ჩვენი ეპიდურსაფრთხოება, იმიტომ რომ აჭარას არ განსაკუთრებული წონა მობილობასთან დაკავშირებით და ეს მობილობა არის უპირველეს ყოვლისა უცხოურ ტურიზმთან დაკავშირებული და ქვეყნის შიდა ტურიზმი, რომელიც ეხლაც აქტიურია უკვე აჭარაში და ალბათ სულ უახლოეს მომავალში, მომავალი ზაფხულის მანძილზე კიდევ უფრო აქტიური იქნება, ამიტომ სწორედ აჭარაში ყველა უსაფრთხოების წესების დაცვა და ის პრევენციულ ღონისძიებების გატარება, რომელიც ხელს შეუწყობს კოვიდის გავრცელების ტემპების შემცირებას არის ძალიან მნიშვნელოვანი. აი, როდესაც გავხვედით დღეს, ვთქვათ, თუ მოახერხეთ არ ვიცი ქუჩაში გადაადგილება, რამდენად არის აი, ვთქვათ, მიღებული წესები, რამდენად იცავს დამსვენებელი თუნდაც ადგილობრივები წესებს, რამდენად არიან პირბადით და იმ შემთხვევაში თუ ჩვენ, ვთქვათ, აი ეს რეკომენდაციები, რასაც თქვენ უკვე ორი წელია გვეუბნებით, თუ არ დავითავით, აი რა სურათი შეიძლება მივიღოთ იგივე საფულის თვეებში, იგი აჭარაში? ზაფხულის თვეებში ერთი განმასხვავებელი არის ის, რომ ადამიანები ძირითადად არიან ღია სივრცეში და ღია სივრცე არის ერთ-ერთი კარგი პრევენციული საშუალება, თუ ამ სივრცეში არ ვიმყოფებით ერთად ძალიან ბევრი ადამიანი. ანუ ძალიან მჭიდრო თავშეყრის ადგილას თუ არა ვართ, ეს არის გარკვეული პრევენცია. მაგრამ გავრცელების იმ ტემპებისთვის ჯერჯერობით მაინც რეკომენდებულ ნორმად უნდა მივიჩნიოთ ნიღბის ტარება. ეს დაკავშირებულია უპირველეს ყოვლისა იმასთან, რომ ჩვენი მოსახლეობა ჯერ საკმარისად და არ არის იმუნიზირებული კოვიდის წინააღმდეგ და განსაკუთრებით სხვა პრევენციული, არაპირდაპირი პრევენციული ღონისძიებების დასვა ჯერჯერობით ჩვენთვის ისევ იქნება ძალიან მნიშვნელოვანი ზაფხულის და შემდგომ შემოდგომისთვის, იმ მდგომარეობის შენარჩუნებისთვის, რაც რამდენიმე დღეა უკვე აღინიშნება მთელ საქართველოში და აჭარაში. ბატონო ილიასთანი და შემდეგი შეკითხვა დავსვა, როგორ მიმდინარეობს აი ვაქცინაციის პროცესი რეგიონში? ვაქცინაციის პროცესი რეგიონში, ისევე როგორც საქართველოში, სამწუხაროდ ცოტათი ჩამორჩება იმ გეგმას, რაც გვაქვს. ამის უკან, როგორც ობიექტური, ისე სუბიექტური ფაქტორები დგას, ობიექტური გახლავთ გარკვეული დეფიციტი ვაქცინების, ეს ქვეყანაში შეიქმნა. ეს დეფიციტი გამოწვეულია იმით, რომ ჯერჯერობით მოწოდება უფრო ნაკლებია, ვიდრე მოთხოვნილება ვაქცინებზე. ეს, რა თქმა უნდა, ნეგატიურად აისახება საბოლოო ჯამში ყოველდღიურ ვაქცინებულთა რაოდენობაზე, თუმცა რაც პოზიტიურად შეიძლება შეფასდეს, გახლავთ მოსახლეობის უფრო მეტი ნდობა, უფრო მეტი მოლოდინი და უფრო მეტი სურვილი ჩაიტაროს ვაქცინაცია. ყველამ იცის, რომ ჩვენს გარშემო არის ადამიანები, რომელთაც უნდათ ვაქცინაციის ჩატარება, მაგრამ იმის გამო, რომ ვაქცინა არ არის, ან თუნდაც გარკვეული ტიპის ვაქცინას ელოდებიან, ჯერჯერობით ეს ხალხი ვერ ახერხებს ვაქცინაციას.
ამიტომ დღევანდელი პერიოდი შეიძლება გარკვეულწილად მოსამზადებელ პერიოდად შეფასდეს. სწორედ ეს იყო იუნისეფისა და დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ერთობლივი ვიზიტის ერთ-ერთი ძირითადი მიზანი. მანამდე ქვეყანაში დაიწყება აქტიური მასობრივი იმუნიზაციის კამპანია, მოსახლეობას მიუწოდოთ ინფორმაცია იმ საკითხებთან დაკავშირებით, რაც მათ ყველაზე მეტად აღელვებს. ეს არის ვაქცინების ეფექტურობა, ეს არის ვაქცინების უსაფრთხოება და აქ მნიშვნელოვანია იმ სამი ჯგუფებთან მუშაობა, რომლებიც მოსახლეობაში დობის მაღალი ვოტუმით სარგებლობენ. პირველი რიგში ეს არის, რა თქმა უნდა, რელიგიური ლიდერები, ჩვენ დღეს რელიგიურ ლიდერებს შევხვდით, ასევე საზოგადოების, ხელოვნების მოღვაწეები, ასევე ჩვენი კოლეგები. ამ ადამიანთან მუშაობა საჭირო, ვინაიდან ძალიან ბევრია კითხვა, რომელზეც ჯერჯერობით მათ პასუხი არ აქვს. ეს კითხვები ყველა მხარეს ეხება ვაქცინაციის შორეული შესაძლო გვერდითი მოვლენებიდან დაწყებული, დამთავრებული იმით, არის თუ არა რაიმე წინააღმდეგ ჩვენება დღეს, რომ გაიკეთოს ადამიანმა ვაქცინაცია. ამიტომ ეს შეხვედრა იყო ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან საინტერესო. ის კითხვა-პასუხის რეჟიმი, რომელიც საკმაოდ დიდ ხანს გაგრძელდა, მიუთითებს იმაზე, რომ ინტერესი ძალიან დიდია, მაგრამ ორივე მხარე ამბობს ერთს, რომ ინფორმაციის ნაკლებობა მათ ნამდვილად აქვს. პირდაპირი კონტაქტი, პირდაპირი კითხვებზე პასუხი მათ ნამდვილად აკლიათ, ამიტომ ფიქრობთ, რომ დღევანდელი ვიზიტი იყო გარკულად ამ ხარვეზის შევსება და ასევე იმ ადამიანების ნაკადი, რომელიც ჩვენი შეხვედრის დასრულების შემდეგ პირდაპირ გაემართა ვაქცინაციის კაბინეტში, მიუთითებს იმაზე, რომ ეს მართლაც საჭირო და ნაყოფიერი შეხება და იყო. ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ ჩვენ დღევანდელი ჩვენი ესეთი სამუშაოს შემდეგ ის ადამიანები, რომლებიც ამ შეხვედრას დაესწრნენ, კიდევ უფრო მეტს მიაწოდებენ ამ ინფორმაციას და კიდევ უფრო მეტად შეერთვება მოსახლეობა ვაქცინაციას. ბატონო, რაც წინდა კითხო, ხშირად გამიგია, ვთქვათ, აქვს ჩივილები ადამიანებს, ვისაც სისხლძარღვთა აქვთ დაავადებები, აწუხებს, რომ შეუძლებელია მათთვის აი პირბადით ქუჩაში მოძრაობა. აი ასეთი კატეგორიის ადამიანებმა რა უნდა ქნა? მოგესალმებით, ყველაზე დიდი მადლობა. მადლობა თქვენ. ძალიან საინტერესო შეკითხვა არის, რა თქმა უნდა. მოგეხსენებათ, რომ მოსახლეობის დიდ ნაწილს აღენიშნება გულ-სისხლძარღვთა სისტემის დაავადებები. გულ-სისხლძარღვთა სისტემის დაავადებები მიეკუთვნება დაავადებებს ქრონიკული და გულ-სისხლძარღვთა სისტემის დაავადებები. სწორედ ესეთი პაციენტები და ესეთი ადამიანები არიან ძალიან მაღალი რისკის ქვეშ მყოფი, რადგანაც ვირუსი მათი ძალიან საშიში არის და ის გავრცელებული მითი შემიძლია დავაქო, რომ პირბადი სიარული არის საშიში და მომაკვდინებელი მათთვის შეესაბამება სიმართლეს და კატეგორიულად უკუნაჩვენებია პირბადის გარეშე მათი სიარული. ნუ გამონაკლის შემთხვევაში თუ არის ძალიან გასული დიასპორის და დაცულია და არ არის ახლო კონტაქტები და ასე შემდეგ, შესაძლებელია შემთხვევაში გარეთ. აი ასეთი ადამიანებისთვის ვაქცინის გაკეთება რამდენად შესაძლებელია ან არ არის შესაძლებელი? აი რა შემთხვევაში შესაძლებელია, რა შემთხვევაში? კი ბატონო, თავმოთ შემიძლია გითხრათ, პრაქტიკული მონაცემებიდან გამომდინარე, შესაძლებელია რა აუცილებელია ესეთი ადამიანების ვაქცინაცია, რადგან რაც უფრო მაღალი რისკის ჯგუფია, რაც უფრო ბევრია დაავადება, რაც უფრო ქრონიკულია დაავადება. საფუძვლად აღინიშნება თანხლები დაავადებები, გულ-სისხლძარღვთა სისტემის დაავადება, აუცილებელი არის მათი ვაქცინაცია, რათა დაიწყოს ერთადერთი გზა პანდემიასთან ბრძოლის ზოგადად და მითუმეტეს იმ ადამიანებს, რომელსაც აქვს ქრონიკული დაავადებები, აუცილებელი არის ვაქცინაციის ჩატარება. ხალბატონ ხათუნა, საუბარია იმაზე, ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით საუბრის დონეზე ვწვენია ყველას, რომ ვინც არის თქვათ ორჯერ აცილებელი, შესაძლებელია რომ მან იაროს პირბადის გარეშე. სხვათაშორის ამერიკის შეერთებულ შტატებში ეს უკვე მიღებული წესი არის. როგორ ფიქრობთ თქვენ უკვე თუ არის შესაძლებელი რომ აი აქეთკენ წავიდეთ? აქეთკენ წავალთ აუცილებლად, მაშინ როდესაც ბევრნი ავიწრებით საქართველოში. საერთოდ ასე არის შეფასებით დადგენილი, რომ 30% რომ მიაღწევს ჩვენი მოსახლეობის ვაქცინაციის დონე, მაშინ შეძლებთ, რომ სტაბილიზაცია შევიტანოთ პროცესში, ხოლო 60%-ის მიღწევის შემთხვევაში ჩვენ მოვახდენთ გარდატეხას, ასე ვთქვათ, COVID-ის გავრცელების თავისებურებაში. სწორედ აი ამ დონეებს უნდა დაველოდოთ და ამისთვის ყველამ უნდა ერთად ვიზრუნოთ, რაც შეიძლება მეტი ადამიანი, რაც შეიძლება სწრაფად დაიცრას. მაშინ ყველანი ერთად მოვხსნით მიღო. ლადონი მე ახლა მინდა გითხოთ, აი თუ არის უკვე დადგენილი ყველაზე უკეთესი, მუდმივად არაპროფესიონალები საუბრობენ ხოლმე, რომელი ვაქცინა, რომელი ჯობია, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თქვენ თუ არის დადგენილი, აი მეცნიერება თუ დაადგინა ყველაზე მეტად რომელი ვაქცინა ეძებს აი ამ უბრალოდ კორონა ვირუსს? ეს ძალიან პოპულარული თემაა საქართველოში.
ძალიან ბევრი ადამიანები, რომელსაც ეკითხებით, აპირებ თუ არა ვაქცინაციის ჩატარებას, პასუხობს, ვაპირებ, მაგრამ ველოდები და ასახელებენ ფაიზერის ვაქცინას. ყველა რატო ველოდება ამ ფაიზერს? ამის უკან ალბათ როგორც ობიექტური, ეს ობიექტური ფაქტორი დგას, ობიექტური გაფათისნო ყველა იმ ვაქცინას შორის, რომელიც დღეს ავტორიზებულია მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში, ესე იგი 15 ვაქცინა. ფაიზერი თავისი ოფიციალური მონაცემებით არის ყველაზე მეტად ეფექტური. 95%-ია ფაიზერის ეფექტურობა, თუმცა ხაზგასმით უნდა აღინიშნოს, რომ სხვა ვაქცინების ეფექტურობაც, ყველა ის ვაქცინა, რომელიც საქართველოშია, მათი ეფექტურობა აღემატება 60%. აი, ჯანმრთელ შემთხვევაში რამე დადი პროცენტული მაჩვენებელი გვაქვს, აი, რამდენს დაემართა თქვა იგივე კორონავირუსი 10-ის შემდეგ და რამდენს ფაიზერის და ასე შემდეგ. ამ მაჩვენებლის მიხედვით განსხვავება ამ ვაქცინებს შორის ნამდვილად არ არის. ყველა ის შემთხვევა, როდესაც ორჯერადი ვაქცინაციის შემდეგ ემართება კორონავირუსი, მიეკუთვნება როგორც უკიდურეს გამონაკლის საქართველოს ცფრით დადგენილია დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის მონაცემით, ეს არის 0.2%. ანუ 1000 ვაქცინირებულიდან შეიძლება 2 დაემართოს კორონავირუსი, მაგრამ ეს შემთხვევები არის ყოველთვის მსუბუქი, ამ პაციენტებს არ ჭირდებათ ჰოსპიტალიზაცია. ეს კიდევ ერთი ფაქტორია იმის გასაგებად, რომ ვაქცინაცია მაგალითად მე ჩინური ვაქცინით ვარ აცილი, საჭირო არის, რომ თქვა აი დაზღვევის მიზნით საუბრობდნენ იმაზე, რომ ფაიზერი როცა ვიქნება უკვე საშუალება ფაიზერიც გავიკეთოთ. არა, არა, ესეთი მოდუსი არასდროს არცერთ ქვეყანაში. ერთადერთი იყო გარკვეული პერიოდი, როდესაც ასტრაზენეკას ვაქცინასთან დაკავშირებით გარკვეული შეფერხება იყო და ზოგიერთმა ქვეყანამ აღძალა დროებით ამ ვაქცინის გამოყენება. ევროპის რამდენიმე ქვეყანა მიიღო გადაწყვეტილება, თუ პირველი ვაქცინა ჩატარებულიყო ასტრაზენეკაში, მეორე ჩატარებულიყო სხვა ვაქცინა. თუმცა ეს იყო გამონაკლისი, ეხებოდა მხოლოდ ვაქცინას. ასე რომ ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის დღევანდელი რეკომენდაციით თქვენ უნდა გაიკეთოთ მეორე დოზა ისეთივე, რომელსაც იკეთებთ პირველი დოზის შემთხვევაში. ვაქცინას შორის განსხვავება არ უნდა იყოს. აი, ბავშვების ვაქცინაცია როდიდან უნდა დაიწყოს? საერთოდ ქვეყანამ თუ არ უნდა დაიწყოს, როგორ ფიქრობთ თქვენ და რა საკითხი შეიძლება რომ თუ დაიწყოს, როგორ დაიწყოს? ძალიან მძნობი არის საკითხია. დღეისათვის ჩვენ გვაქვს რამდენიმე ქვეყნის გადაწყვეტილება და ერთი წარმოებლის გადაწყვეტილება, ეს არის ფაიზერ, რომელიც ოფიციალურად დაუშვა მისი ვაქცინის გამოყენება 12 წლის ზემოთ ასაკობრი ჯგუფში. შესაბამისად, რამდენიმე ქვეყანა, ეს არის კანადა, ეს არის ამერიკის შეერთებული შტატები, ასევე ევროპის რამდენიმე ქვეყანა უკვე იღებს გადაწყვეტილებას, რომ 12 და 15-მდე ასაკობრი ჯგუფში ვაქცინაცია კორონავირუსის დაწინაურებით ჩატარდეს. შეუღლებელი თუ არა საქართველოს ამ ქვეყნების ჩამონათვლად, ბევრი ფაქტორით არის განპირობებული. პირველში, რა თქმა უნდა, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ჯანმოს რეკომენდაცია. შეიტანსორა ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაცია 12 და 15-მდე ასაკობრი ჯგუფს იმ ჩამონათვალში, სადაც ვაქცინა უნდა გაკეთდეს. და მეორე არის თუ არა ქვეყანაში რომელიმე სხვა პრიორიტეტული ჯგუფი. ჯერჯერობით ჩვენ რა თქმა უნდა პრიორიტეტული ჯგუფები გვაქვს, ეს არის ხანში შესული მოსახლეობა, ეს არის ქრონიკული დაავადების მქონე პაციენტები, ასე რომ ჯერჯერობით პირველ რიგში საუბარი ბავშვების ვაქცინაციაზე არ არის, თუმცა ის რა აუცილებლად დადგა. ვინაიდან პანდემიის დამარცხება ჭირდება როგორც მოზრდილების, ისე ბავშვების ვაქცინაცია, წინამდებარე შემთხვევაში ბავშვები დარჩებია ვირუსის გამავრცელებლად, და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი არგუმენტი, რომ შეიძლება იყოს მათ ვაქცინაცია. ეს კითხვა უფრო მეტად ვისწრებ ამ დავსვალ და იქ მე თქვენ თვითონ პოსტკოვიდური ცენტრების გახსნა ქვეყანაში როდიდან უნდა დაიწყოს და თუ არის უკვე ამისთვის მოთხოვნილება, რომ გაკეთდეს, რამდენად არის ასეთი გართულებები უკვე ქვეყანაში, რომ გადაუდებელი მე ბავშვთან დაკავშირებით შემიძლია ვიცით, პოსტკოვიდური ცენტრი გახსნილია ბათუმში, იაშვილის ბავშვთა ცენტრში, ასევე გახსნილია თბილისში ორ კლინიკაში, ეს არის იაშვილის ბავშვთა ცენტრის დამატყოფო და ეს ცენტრები არიან ორიენტირებული სწორედ აი ამ ბავშვების მართვაზე. კორონავირუსის გადატანის შემდეგ საკუთარ ხანგრძლივ პერიოდის განმავლობაში, ეს არის 6-8 თვე, შესაძლებელია დარჩეს ის სიმპტომები, რომლებიც ძალიან შემაწუხებელია. ეს შეიძლება იყოს ხოლმე, შეიძლება იყოს ტემპერატურა, შეიძლება იყოს მახსოვრობის პრობლემები, დეპრესია, ძილის დარღვევები, სწავლის პრობლემები, ასე ჩამონათვალი ძალიან დიდია. ისეთი ავტორების მონაცემებით ესეთი სიმპტომების რაოდენობა 100-მდე აღწევს. ასე რა თქმა უნდა, პოსტკოვიდური ცენტრი უნდა იყოს შექმნილი, მან უნდა მიიღოს ყველა ის ბავშვი, რომელსაც კორონავირუსის გადატანის შემდეგ გამოუვლიდან დარჩა რაღაც ესეთი სიმპტომი, ამას ჭირდება მულტიდისციპლინარული ჯგუფის შეფასება, ამასაც აუცილებლად ჭირდება გამოკვლევა, კონსულტაციები. რისკები არსებობს, პირველი რისკი ეხება გულის პათოლოგიას, გულისწრებას, რა თქმა უნდა, ეს ცენტრები უნდა შეიქმნას, ასე რომ ამის პრეცედენტი ქვეყანაში არის და მე ვფიქრობ, რომ მოზილებშიც ეს საუბარი უკვე არის და აუცილებელია ამ ცენტრების შექმნა. ძალიან ბევრი ქვეყანა წავიდა ამ გზით და ფიქრობ, საქართველოს ვერ იქნება გამონაკლისი. ყველაზე მეტად თუ დადგინდა, აი
კონკრეტულად რომელი ქრონიკული დაავადებების მქონე პაციენტებისთვის არის ყველაზე რისკი COVID ინფექცია? თუ არის დადგენილი ყველაზე მეტად, აი ამ ეტაპზე უკვე. Და ზოგადად ესე კონკრეტულად რომელიმე დაავადება რომ დაავადება არსებობს რაიმე ქრონიკული დაავადება და ამ დაავადების მქონე პაციენტებისთვის რთულად არის, აუცილებლად რთულად უნდა წავიდეს ესეთი არ არის. რა თქმა უნდა, როგორც სტატისტიკა მაჩვენებს, ქრონიკული დაავადებები, უსაჯახთა სისტემის დაავადება, შაქრიანი დიაბეტი, აუცილებლად სიმსივნე, როდესაც ადამიანები იტარებენ ქიმიოთერაპიას, სხვადასხვა დიდი სტატისტიკა არის დაავადებების, რომლებიც მქონე პაციენტები მიეკუთვნებიან ძალიან მაღალ რისკის ჯგუფს. როგორც არის ქრონიკული ობსტრუქციული ბრონქიტის ასთმის სისტემის დაავადება, ისედაც ბრონქიალური ასთმა, რომელიც კონკრეტულად აი ეს დაავადება მხოლოდ ძალიან მაღალი რისკია თუ კოვიდის შემთხვევაში და დაიმართება იმ შემთხვევაში, ეს ესე არ არის, რა თქმა უნდა. ნებისმიერი ადამიანი, რატომ არის ვაქცინაცია მნიშვნელოვანი, ნებისმიერი ადამიანი შეიძლება მას არ ქონდეს საერთო დაავადება, უფრო საკმაოდ გართულებით წავიდეს პროცესი და დამთავრდეს ძალიან ცუდად. კონკრეტული რომელიმე დაავადება, ქრონიკული დაავადებები, ქრონიკული დაავადება ზოგადად მარტო ერთი არ არის, ხოლმე ამ შემთხვევაში თანხლები დაავადებებთან ერთად არის და ეს ყველაფერი ერთად ძლიერ ძალიან რისკს შემდგომი გართულებისა და პაციენტების ჰოსპიტალიზაციის რეანიმაციაში. თუმცა იმ ეტაპზე როგორ ფიქრობ, თქვენაგვის ხოლმე შეკითხვის რომ აი ახლა უფრო კარგი იქნება თუ მოიხდება გადაადგილების შეზღუდვები, თუ დაუშვებლად უნდა ჩქინოთ რომ მოიხდეს აი ამ ეტაპზე გადაადგილებაზე შეზღუდვები. ამიტომაც ჯერ ის დრო როცა უნდა შევინარჩუნოთ ეს შეზღუდვები, ეხლა პრინციპში რეალურად რა შეზღუდვაც არის და რა შეზღუდვა არის, რომელიც მობილობას ამცირებს და რო არა ეს შემცირება ჩვენ წავალთ ალბათ შემთხვევათა მატების გზით და ეს არავის არ გვინდა დღეს საქართველოს. ამის პასუხია ის რიცხვი, რომელიც ყოველდღურად ქვეყნდება ინფიცირებულთა რაოდენობა. ჩვენი თანა პატარა ქვეყნებში 700-800 ინფიცირებული ყოველდღურად ძალიან მაღალი ციფრია. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ კორონავირუსის მესამე ტალღის პიკი გადავლახეთ, მაისიდან 5 მაისი იყო ყველაზე მაღალი მაჩვენებელი, თვეგემეტი გავიდა და მნიშვნელოვანი შემცირება არ აქვს. ასე რომ ჯერჯერობით, რა თქმა უნდა, როგორც ნირგვის პარებით, ისე გადაადგილების შეზღუდვა უნდა დარჩეს. ძალიან დიდი მადლობა, რომ მოხვედით სამიიღეთ განაცემაში მონაწილეობა. მოკლედ ასეთი იყო დღეს გახოვთი თავის ფალისტინზე, მაინც უკვე შევხვდეთ ჩვენ ახალოს ფაზე, ჩვენ გადავიდეთ და გადავიდეთ.